მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე, რომელზეც მიმდინარეობს აი ესეთი გაშლა. Ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ. Აბა ნახოთ, რა უნდა იცოდეთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს. Მოდით ტარო დავუძახოთ ამას, იმიტომ რომ ეს ტარო არ არის, ეს არის კარტი, რომელიც ორმაგ ინფორმაციას შეიცავს. Ერთი ინფორმაცია როგორც კარტის ინფორმაცია, ხოლო მეორე ინფორმაცია როგორც ტაროს ინფორმაცია. Აბა ვნახოთ, ესე იგი ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთვისაც გაჟღერდება აი ახლა ეს ინფორმაცია. Ძალიან კარგი ინფორმაცია. Ვნახოთ აბა რა ინფორმაცია არის თქვენთვის. Როგორ გხედავთ ახლა თქვენ? თქვენ როგორ გხედავთ აი ახლა ამ სიტუაციაში? გვაჩვენა კარტმა, ვინც ახლა მიყურებს მე, ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა კარტმა. ათიანის ხმლები ჩანს. Აქ თქვენი რაღაც ისეთი სიტუაცია ჩანს, სადაც გამოუვალი მდგომარეობა გაქვთ. ავადმყოფურად ფიქრობთ ამ სიტუაციაზე და ფიქრობთ, რა გამოსავალი გამოჩნდება, რა იქნება, რა გამოსავალი იქნება, რა გამონათება იქნება. აბა ვნახოთ, წითელ დასტას შევეკითხოთ, რა გამონათება იქნება. Თქვენი განწყობა არის ძალიან დათრგუნული, ძალიან ემოციური. Აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის თქვენკენ, როგორ დააღწევთ თავს. Იმედი გაქვთ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი, რომ იმედი გაქვთ რაღაცა სიკეთის, რაღაცა კარგის გამოსავალის. აი აქ ჩანს, შეიძლება თქვენ იყოთ, ან შეიძლება ვინმე დაგეხმაროთ, აი ვისაც ფინანსური შემოსავალი აქვს კარგი. ეს არის უფრო ბიზნეს ვუმენი, რაღაცა ისეთი შემოსავლიანი ქალბატონი, რომელიც გვერდით დაგიდგებათ. აი ამ ქალბატონის იმედი გაქვთ თქვენ, ამ ქალბატონის დახმარების იმედი გაქვთ. ნახოთ როგორ დაგიდგებათ ეს ქალბატონი თქვენ გვერდით. აბა ნახოთ, შევხედოთ. დღის გზაზე არის საუბარი ამ ქალბატონთან, აი რაღაც ფინანსურ დახმარებაზე. როგორც ეტყობა თქვენ, ვიზედაც არის ახლა ეს ინფორმაცია, უფრო გადარდებთ ფინანსური საკითხი. აბა ვნახოთ, გზა როგორ გამოჩნდება, რა გზა ჩანს. აბა ვნახოთ, რა გზა ჩანს თქვენ ფინანსური. აი ნახეთ, ჩანს გზა, ჩემოკარგებო, შვენიერი კარგი გზა ჩანს. სამიანის კვერთხები, ეს არის მოლოდინის რეჟიმში ყოფნა, თან თქვენ წინ, რომ აი უკვე გაგინათდებათ გონება და დაინახავთ აი რაღაცა მრავლობით გზებს, გამოსავლის გზებს. ეს ერთი გზა არ იქნება, ეს იქნება რამდენიმე გზა. აბა ვნახოთ, შესანიშნავია საუბარი აი ამ გზებზე, ამ გამოსავალზე და ნახეთ, სამიანის თასები ჩანს თქვენი აი ბედნიერებისგან, არ იცით რა გააკეთოთ, პირდაპირ ისე გიხარიათ და ეს ახლოვდება. Სულ ახლო მომავალშია აი ეს ინფორმაცია. Სულ ახლო მომავალში. აბა ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი როგორი წარმატებული იქნებით. საქმიანობაში ვთქვათ, აბა საქმიანობაში ორიანი კვერთხები ამოვიდა. ფინანსური საქმიანობა, რომელიც იცი რა არის, ერთმა წამოწყებამ კრახი განიცადა, მაგრამ მეორე წამოწყება იქნება კარგი. ორი არჩევანი გექნებათ ფინანსური მიმართულებით. ერთზე ხართ დაყნობილი და მეორე გაქვთ როგორც სარეზერვო. მეორე არის როგორც სარეზერვო, აი ესე. ნახოთ. ხუთიანის მონეტები, საქმიანი ურთიერთობები გელოდებათ. საქმიანი ურთიერთობები და ნახოთ აბა ეს ურთიერთობები რას მოგიტანთ? სტაბილურობას მოგიტანთ, აი ამ ფინანსურ საქმიანობაში.
ხო, და აბა თქვენი ჩანაფიქრი, მოდით აბა ეხლა თქვენი ჩანაფიქრი, შეიძლება თქვენ უძრავი ქონების ყიდვა ქონდეთ განზრახული, ან საზღვარგარეთ წასვლა. აბა ვნახოთ. ძალიან კარგი ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრის ასოულებას. აბა როგორ ხედავს? Карти როგორ ხედავს თქვენი ჩანაფიქრის ასრულებას? Სავარაუდოდ ეს გაშლა ეკუთვნის ქალბატონს, რომელიც ჩანს სიხარულში. მეორე კარცაც ამოვიღებ და მესამესაც ნახოთ აბა. მეორე და მესამე. თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი ჩანაფიქრი, ჩანასახში ხედავთ რომ ეს ყველაფერი კარგად წარიმართება და იქნება ისე როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ გამითარება, ვნახოთ ამ თქვენი ჩანაფიქრის, თქვენი ჩანაფიქრის გამითარება არის აი ასე, ტუზის კვერთხები. თქვენი ჩანაფიქრის განვითარებისთვის თქვენ ყველაფერს აკეთებთ, აქ ჩანს ენერგია, ძალისხმევა, აზრობრივათაც მუშაობა, გონების დატანება, ასე ვთქვათ, ყველანაირი უნარების გამოჩენა. და ნახოთ აი აქ ჩანს პაჟის მონეტები, არ არის გამორიცხული რომ მამაკაცის სახით ვინმე გამოჩნდეს ან გვერდით დაგიდგეთ, ეს არის დასაქორწინებელი მამაკაცი, შეიძლება ეხლა ჩანს კიდევაც უკვე, მაგრამ მინდა გაგაფრთხილოთ რომ სამსახურში და საქმიანობაში რომანს არ გირჩევთ, არ გირჩევთ. ნახოთ აბა, ესე იგი თქვენი ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა. თქვენი ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა. ეს თქვენი ჩანაფიქრი, იცით, როგორი რაღაცა, თქვენს მანიპულირებას ახდენს, როგორ იცით, სულ გეფიქრებათ მასზე. სულ, რასაც აკეთებთ, ხო? რასაც აკეთებთ, სულ ამ საქმეზე ფიქრობთ. აი ეს არის თქვენი რაღაცა მიზანი, თქვენი ამომავალი წერტილი, თქვენი ცხოვრების აზრი. აბა ვნახოთ, შევხედოთ თქვენი ჩანაფიქრის შესრულების პერსპექტივა. კვერთხების მეფე. კვერთხების მეფე, დიდი ენერგეტიკა ტრიალებს ამ საქმესთან დაკავშირებით. სათქვენოთ. აბა რა არის ეს? ეს ოთხიანის გული. არ არის გამორიცხული რომ თქვენი პირადი ურთიერთობა დაუკავშირდეს აი ამ თქვენს რაღაც ჩანაფიქრს. შეიძლება თქვენი ჩანაფიქრი პირად ურთიერთობას ეხება, იმიტომ რომ აი აქ ჩანს ოთხიანის თასები. ძალიან კარგი ჰარმონიზირებული ურთიერთობა გაქვთ თქვენს პარტნიორთან. მინდა გაჩვენოთ, ნახეთ. აი გვერდი გვერდ ამოხვედით. ვერდიგვერდ ამოხვედით და ნახოთ თქვენი აბა თქვენი ჩანაფიქრი. აი საბოლოოდ ვეკითხები რომ გამოკვეთილად იყოს თქვენი ჩანაფიქრის, მოკლე და კონკრეტულად შევეკითხოთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივის სამი არგანი, სამი კარტი. რას იტყვის? სამი კარტი რას იტყვის აბა თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის? სამი კარტი. 1 2 3 1 2 და 3. აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრის ასრულებისთვის სამი კარტი ამოვიდა. ორი წითელი კარტი ამოვიდა, წითელი ესე გულებიანი და ერთიც ჯვარი, ცხრიანი ჯვარი. ცხრიანი ჯვარი მინდა გითხრათ რომ ნა თქვენი სურვილი კი როგორ არა ჩანს დიდი ძალისხმევა თქვენი სურვილის ასრულების, მაგრამ ბოლომდე თითქოს რაღაცა ვერ ბედავთ, რაღაცა თითქოს დაბრკოლება, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს თქვენი საქმეა, თქვენი და ეხლა დრო არ არის რომ თქვენ შიშით დადგეთ, გადადგეთ თამამად ნაბიჯები, ეს თქვენ გეკუთვნით, თქვენი საქმეა, ჩანს უკვე ნიშნები რომ ეს ამბავი შეგისრულდებათ. აი ნახეთ ცხრიანის გულები,
თქვენი მატერიალური კმაყოფილება ჩანს და თქვენი ზოგადად საერთოდ კმაყოფილება ჩანს აი ამ საქმიდან. Ასე რომ უკან არ დაიხიოთ, ჩემო კარგო, ეს საქმე გეკუთვნით თქვენ, თქვენია, თქვენი წამოწყებულია, თქვენ გონებაში დაიბადა და თქვენ გეკუთვნით. Აი ეს იყო ძალიან კარგი ინფორმაცია, ნუ ვისთვის კარგი, ვისთვის ჩვეულებრივი ამბავი, რაც უნდა გცოდნოთ, რაც უნდა იცოდეთ. Მოდით ახლა მოკლედ შევეკითხოთ პირად ურთიერთობაზე. Ეს ნუ ზოგადად, ეს ზოგადად იყო, რაც აი რაც გელოდებათ, აი ეს კარგი რაღაცა და მოდი ახლა პირად ურთიერთობაზე შევეკითხოთ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ გაგვიგრძელდება საუბარი. Pirat ურთიერთობასთან დაკავშირებით, აბა რა გელოდებათ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? 1 2 3 1 2 და 3. Აი აქ ჩანს თქვენ როგორც შეყვარებული, ან როგორც დაქორწინებული, ან ქორწინებაში მყოფი ქალბატონი და ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, ნუ ახლაც დაწყებული შეიძლება ითქვას, ან და შეიძლება მოიაზრებოდეს როგორც სტაბილური ურთიერთობა, არც იქით არის, არც აქეთ რაღაცა ესეთი და ეს ნუ დიდი სასიყვარულო კარტი, როგორც თქვენ იცით, ტუზის გული. ყველაფერში კარგია, ხო? ეს ტუზის გული, ეს არის უმაღლესი არკანი. Da, აქ მიგვანიშნებს ჩვენ დიდ ბედნიერებას, თქვენს კმაყოფილებას და წარმატებას ამ პირად ურთიერთობაში. Აი ნახეთ. Აი ესე გამოიყურება ეს სამი არკანი თქვენთვის. Ფენერი ინფორმაცია მინდა გითხრათ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, კარტის მიმართ. Გამოხატეთ მადლიერება, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმსახურება ქონოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი და არ გამოგრჩებათ აი ესეთი ყოველდღიური ვიდეო გაშლები. მომავალ შეხვედრამდე.